ჩემი ინიციატივით იმყოფები ქართული მართსაჯულების წინაშე. Იმიტომ რომ გამაჩნია უდიდესი პატივისცემა საკუთარი სახელმწიფოს, საკუთარი ხალხის და პასუხისმგებლობის გრძნობა. ეს არის მთავარი რაც მომოძრაობს, თორე ვერავინ ვერ მაიძულებდა რომ სხვანაირ შეხედულება მქონოდა. Რაც შეეხება იმას ბატონო მოსამართლე რომ ესე იგი მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩემს გარშემო იყო რამოდენიმე სისამართლის საქმე აღძრული წავიდა სასამართლოში პროცესში მთლიანად ბრალდებულები იყვნენ რამოდენიმე ათეული ადამიანი და ესე იგი პატიმრობაში პრაქტიკულად იმყოფებოდი მარტო მე არც ერთს გირაოს პირობა არ დაურღვევია არც ერთს გარჩევა არ უცდია არც ერთს არავითარ ზეწოლა არ ქონია ამიტომ ეს ყველაფერი კონკრეტული ყველაფერი რაც ძალიან სამართლებრივად გასაგებია მესმის რას გულისხმობს მაგრამ ეს აბსოლუტურად რეალობას მოკლებული გარემოებებია მაგრამ თავად რატო დავაყენეთ ჩვენ დღეს ეს განცხადება ვისა რატომაშია რეალობას რა მოკლებული ერთი მოწმები მე დავკითხეთ რას თქვენ ბატონო ბრალდების ეპიზოდს ეხება ბატონო ეს ისა ბატონო მოსამართლე ძალიან მე პოლემიკას ვერ განცხადებ რეალობას რა არის მოკლებული იცი თუ ეგ გაინტერესებს ბატონო მოსამართლე რომ თქვენ წინაშე ახლა არ დგას ადამიანი რომელიც ვინმეზე ზეწოლას ან გარშევა შეეცდება და ეს თქვენ შეიძლება იცით მე ვფიქრობ არანაირი არგუმენტი ამის წელიწადნახევრის განმავლობაში არ მომხდარა ზეწოლა შიგნიდანაც შეიძლება ზეწოლა გარიდანაც შეიძლება არ ყოფილა ეს ამას ზეწოლა ვისაც შეუძლია ბატონო მოსამართლე შეიძლება მოიხსენებოდეს ეს არის ხელისუფლება და არა პატიმა და არა ბრალდებული ამიტომ მე თქვენს რა ქვია ფსული პატივისცემით მე ვამბობ იმას რაც ვფიქრობ და ძალიან ვთქვით ნუ შემოხოთ ამაში პოლემიკაში იმიტომ რომ დრო ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს და ყველა სიტყვას და ყველა ადგილს მაგრამ მე რატომ მინდა რისი თქმა მინდა ამ მოტივაცია თავარი მოტივაცია ამის დღევანდელი ჩვენი ნუ შუამდგომლობის ის კი არ არის რომ ეს სახლში წავიდე სინამდვილეში მე ჩვენი ვრათ მესმის რომ შეიძლება ამ შენობიდანაც კი ვერ გავსულიყავ ძალიან კარგად მესმის უბრალოდ ქვენს და ქართულ სასამართლოსაც მეუბნები იმას რომ აქ არის სულ სხვა ვითარება ეს არის ბინძური პოლიტიკური თამაში ბინძური პოლიტიკური თამაში ნაძირალა ივანიშვილის თქვენ კორექტულად არა ბატონო მოსამართლე მე საკმაოდ კორექტული ვარ საკმაოდ კორექტული და მაგ ადამიანის მიმართ რომელიც ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებს რომელსაც მე მთელი ჩემი ცხოვრება მიუძღვნი და თემა ჩვენმა მეგობრებო იმ ადამიანის იმ აძირავ ივანიშვილის ურთიერთობებში საქართველოს მტერთან ჩვენ ურთიერთობებში სასამართლოს მუჩარით აი ეს არის მთავარი იმიტომ რომ ეხლა თითხნია ახალ ბრალს თქვენ როგორ გონიათ თქვენ გონიათ რომ ის ვადა მოვა რომელიც თქვენ გაქვთ საქმეში და ამოიწურება და მე იქეთ გადავჯდები ნუ რაც უკაცრავად ცხრა ბრალს მოიტანეთ კიდე და თქვენ ციცოდეთ ბატონო მოსამართლე მიუხედავად ჩემი პატივისცემისა პიროვნული პატივისცემისა აქ მე სასამართლოს ველაპარაკებ საქართველოს სასამართლოს თქვენ მე არ ვიცი ამ ეტაპისთვის რამხელაც ნეგის შეიქმნება მაგრამ გარწმული თუ ჯერ არ არის ეს სასამართლო სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფები აი ამის გათელვას ვცდილობ რასაც ჩვენ მთელი წლების განმავლობაში ვემსახურებით რასაც ვაშენებთ ნაბიჯ საკუთარი სისხლის და ოფლის ფასა და ცხრა ბრალი რომ მოიტანო და ისე თქო რომ მოგიწიო ჩემთვის პატიმრობაში ვარდება და ნებისმიერ მოსამართლეს ვისაც არ უნდა მოიწიოს ვისაც არ უნდა მოუწიოს პატიმრობის შევარდება ის ნაძირადა რომელიც ახლა იხსის საბოლოო მისას ვერ მიაქცევს იმიტომ რომ კეგელები ბატონო მოსამართლე სიმართლეს ვერ აჩენებს აი ეს არის ყველაზე მთავარი და ჩემთვის მნიშვნელოვანი იცით რა არის თქვენ როგიყურებთ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოთ პიროვნული თქვენ თვითონ მაინც საკუთარ თავში გქონდეთ სამართლიანი გადაწყვეტილება 120 წელი მაინც რომ მომისაჯოთ აბსოლუტურად ამუშავ თეორიულ შანს ამუშავ რომ მე საქართველოს სასამართლო შეიძლება გამიშვას არა გამართლება გამორიცხული ამბავია ამიტომ ხო როგორ თქვენი სახით და მთელი თქვენი სახით მთელ საქართველოსის და საქართველოს სასამართლოს ყველა ხომ აი ხო შეიძლება რომ რაღაცა ლოგიკაზე ვილაპარაკოთ ხომ შეიძლება არსებობს მათემატიკა არსებობს რაღაცა ციფრები როგორ შეიძლება ერთ ადამიანს წელიწად ნახევრის განმავლობაში ხუთჯერ ექვსჯერ მიუს ისა დააბადო როგორ შეიძლება და ერთადერთი კიდევ ვიმეორებ ვებხანს არ გავგზავნებ იმიტომ რომ მე თქვენ ისნებართ დაკვირდებით ერთადერთი
ეხლა თქვენი კორექტულობისკენ მომიწოდეთ, მე კორექტულობა არ დამიღებია. ეს არის ჩემი პირადი შეფასებები კონკრეტული ადამიანისა სასამართლოს არიხება და აბსოლუტური უფლება მაქვს ამის სხვა. ეს არის დიდი უბედურება ჩვენთვის. ჩვენ ეხლა რაც თავს გვატყვია. თუ ვინმე გონია რომ ეს არის თითოეული სასამართლო პროცესი, ან უბრალოდ ერთი ან ახალაიას ან ბერაბიშვილის ან უმეს დაჭერა ძალიან ცდება. ამით ზარალდება მთელი ქვეყანა და აი ამ ნაძირავა ივანიშვილს და მაგის ბიჭუშკა ღარიბაშვილს მაგაზე აი ამ დარბაში შეიძლება თქვენ მოგიწიოთ სასამართლოს ჩატანა. დიდი მადლობა. კი ბატონო. ბატონო მოსახლე, თქვენი შეფასება. კი ბატონო. ვაგზელებთ დაკვირვას თოთ შემდეგი მოწმეები არის. გიორგი მერიბაშვილი.